დღესა ძალააო, რაც ჯერ კიდევ დასამტკიცებელია. იგი ამ ძალასა და ავტორიტეტს მხოლოდ და მხოლოდ მკითხველთა აზროვნებაზე საკუთარი მორალური და ინტელექტუალური ზემოქმედებიდან უნდა იღებდეს. საზოგადოება კითხულობს, მაგრამ აღარ სჯერად, ეძებს ცნობებს, მაგრამ ნაპოვნ ცნობებს დიდი რწმენით არ ეკიდება. ამიტომაც მკითხველი კითხულობს, მაგრამ აღარ ჰყავს ბელადი, აღარც გზის მაჩვენებელი და აღარც ბელადი და ის რაც პრესამ, ესე იგი დისკუსიათა და მსჯელობათა დიადმა შუქმა დაჰკარგა გავლენის სახით, სალონების ინტრიგანებმა ან საჯარო ხელშეკრულებათა მოლაყბეებმა ჩაიგდეს ხელში. დღევანდელი პრესა უფრო მოჩვენებითია ვიდრე რეალური. პრესამ, რომელმაც დაბადება ვერც კი მოასწრო და რომელსაც საზოგადოება ძლივს იცნობდა, პარტიებს ჩაუვარდა ხელში. პარტია, რაც უნდა დიდი იყოს იგი, ბოლოს და ბოლოს მხოლოდ პატარა ეკლესიაა, აღჭურვილი საკუთარი ფეტიშებით, კაცრი დოგმებით და მძნებარე თაყვანისმცემელთა ვიწრო წრით. გაზეთები თავიანთი პოლიტიკური მიზნებისთვის ამახინჯებენ ისტორიას. ხანდახან კი სინამდვილესაც სახეს უცვლიან. ყველა სიმართლე არ უნდა ითქვასო, აი მისი დევიზი. ჟურნალისტების ასეთი საქციელის მეოხებით საზოგადოებას სულ უფრო და უფრო ეუფლება გულგრილობა და სკეპტიციზმი. პრესა პატარა ფაბრიკად იქცა, სადაც ცხვება ადვილად გასასაღებელი ცრუ ამბები, ყალბი მითითებანი, დამახინჯებული ცნობები, რომლებიც აბრიყვებენ ხალხს. პრესა ვერ მოიპოვებს ქვეყნის ნდობას, საფრანგეთი კი ხელში ჩაუვარდება ყველაზე უმსგავს ანარქიას, მორალურ ანარქიას. დროა ეს მდგომარეობა საბოლოოდ შეწყდეს და ფრანგული პრესა განთავისუფლდეს ნებაყოფლობითი მონობიდან..